მოგესალმებით ეთერში გადაცემა კვირის აქცენტი, მე თემოინა სარიძეო, დღევანდელ გადაცემაში სტუმრობს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს რეგიონული ოფისების მენეჯერი და მედია ექსპერტი ზვიად ქორიძე. მოგესალმებით ბატონო ზვიად, მადლობა გადაცემაში დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მასპინძლობისთვის. დღევანდელ გადაცემაში ჩვენს მაყურებელს და მსმენელს ვუთხრობ, რომ ვისაუბრებთ ეგრეთ წოდებული გამჭვირვალობის შესახებ, კანონის ვერ მიღებაზე, რა შედეგები მივიღეთ მას შემდეგ და როგორი ზოგადად მედია გარემო საქართველოში. Და პირველი კითხვა ჩემი იქნება მართველი გუნდისგან ხშირად ვისმენთ ამ კანონის ჩაგდების შემდეგ, რომ მიუხედავად იმისა, რომ კანონი ვერ მიიღეს უცხოური გავლენების გამჭვირვალების შესახებ, განვითარებულმა პროცესებმა მაინც მოგვცა ის შედეგი, რაც კანონის მიღების შემთხვევაში გვინდა და რომ მიგვეღო. აი, თქვენი აზრით, რას გულისხმობენ ეს ადამიანები, ასე ვთქვათ, ამ რიტორიკით, რეალურად რა მიიღეს კანონის, კანონპროექტის მხარდამჭერებმა, რა მიიღოს ამოქალაქო საზოგადოებამ, სამთავრობო სექტორმა და მათ შორის მედიამ. იმავე ფრაზას დიდი სიამოვნები დაუბრუნებ უკვე ჩვენს მართველ პოლიტიკურ ძალას და მის წარმომადგენლებს. რა თქმა უნდა, ჩვენ ამ კანონის ჩაგდებით მივიღეთ ის, რისი თქმაც გვინდოდა ერთმანეთისთვის, დანარჩენი საზოგადოებისთვის, რასაც ვფიქრობდა, რაშიც დარწმუნებული ვართ. დარწმუნებული ვიყავით იმ თავითვე, რომ ეს იყო რუსული კანონი, დარწმუნებული ვიყავით იმაში, რომ ეს იყო კანონი, რომელიც ამკვიდრებდა ჩვენ საზოგადოებაში მანკიერ რუსულ პრაქტიკას, რომელიც ბოლო 20-25 წლის განმავლობაში უკვე საკმაოდ ჩაბეტონდა რუსეთში და ამ პრაქტიკის ეს პრაქტიკა არის გამოძახილი 20-იანი 30-იანი წლების, მე-20 საუკუნის 20-იანი 30-იანი წლების რეპრესიული პრაქტიკისა და ის, რომ აი ამ რუსული კანონმდებლობის გადმომღები, რუსული კანონმდებლობის, რუსული კანონის მთავარი ადვოკატი და დამცველი და მისი გამზიარებელი და საზოგადოებისათვის თავის მომხრევი აღმოჩნდა სწორედაც მართველი პოლიტიკური ძალა. ბუნებრივია, როცა უჭერ მხარს რუსულ კანონმდებლობას და რუსული პრაქტიკის დანერგვა გინდა აქ, შენ გინდა ეს თუ არ გინდა, ავტომატურად ემსგავსები რუსულ ხელისუფლებას და შენ ხდები ისეთივე, როგორიც არის რუსული ხელისუფლება თავისი ყველა ქცევით. და რა არის ეს ქცევა? ეს ქცევა არის ის, რომ შენთვის მიუღებელია განსხვავებული პოლიტიკური ჯგუფები, შენთვის მიუღებელია განსხვავებული მსოფლმხედველობა და განსხვავებული აზროვნება, შენთვის მიუღებელია მედია, რომელიც კითხვებს უამს და ცდილობს, რომ მოიკვლიოს მეტი რამ და მეტი გამოძიება შესთავაზო საზოგადოებას, შენთვის მიუღებელია აკადემიური თავისუფლება და დღეს ვაკვირდებით, რომ ყველა სამ განცხადებაში ორი განცხადება მაინც იმას უკავშირდება, როგორი პრობლემატურია ჩვენი განათლების სისტემა და როგორ არიან იქ თურმე კრიტიკული აზროვნების მქონე ადამიანები თავმოყრილი, რომლებიც თავგზას უბნებენ სტუდენტებს. და დავინახეთ კიდევაც, რომ მთელი პრობლემატიკა როგორ ესმის დააკვირდით ჩვენს მთავრობას და მართველ პოლიტიკურ ძალას, რომ კრიზისი კი შეიქმნა და ამ კრიზისის გამომწვევი მიზეზი თურმე ყოფილა განათლების მინისტრი, რომელმაც სათანადოდ ვერ მიხედა სტუდენტებს, რომლებსაც ობიექტურად დაუგროვდათ პროტესტი, ბევრი რამის მიმართ დაუგროვდათ პროტესტი ამ სტუდენტებს, ახალგაზრდებს, და ამ პროტესტმა, რა თქმა უნდა, ყველაზე საჭირო რგოლი მოძებნა, ყველაზე სუსტი რგოლი მოძებნა და გაწყვიტა ეს პროცესი. ეს იყო სწორედაც რუსული კანონმდებლობის თავსმოხვევა ქართული საზოგადოებისთვის და რუსული სინამდვილის შექმნა, რუსული პრაქტიკის შექმნა საქართველოში. მადლობა. აი, საქართველოში მედია გარემოზე ჩვენ ბოლოს ვისაუბრეთ თქვენთან ერთად გასული წლის ივლისში 5 ივლისის მოვლენების შემდეგ. სამწუხაროდ მას შემდეგ არაერთხელ ვიხილეთ კვლავ ჟურნალისტებზე ძალადობა, სასამართლოები, მედია ორგანიზაციების წინააღმდეგ ასევე გადაწყვეტილებები, რომლებიც არ იყო სამართლიანი. სამწუხაროდ ასევე ვიხილეთ რეგიონული მედია ორგანიზაციის დახურვაც. აი, რო გითხრათ, რა შეიცვალა გასული პერიოდის განმავლობაში და გაიზარდა თუ არა წნეხი დამოუკიდებელი მედია ორგანიზაციების წინააღმდეგ? გასული პერიოდი, რაც თქვენ ასახეთ თქვენს კითხვაში, რა თქმა უნდა, ძალიან დრამატული იყო. დავაკვირდეთ, რომ ის, რაც მოხდა 5 ივლისს,
როდესაც ხელისუფლებამ პრაქტიკულად მწვანე შუქია უნდა მოძალადე ჯგუფებს მედიის წინააღმდეგ და მოაწყობინეს ბართლომეს ღამე, თუ ბართლომეს დილავიც რა დავარქვა იმას, როდესაც მიზნობრივად, მიზანმიმართულად ცემდნენ, უპირისპირდებოდნენ ჟურნალისტებს, ოპერატორებს და ერთ-ერთი ჩვენი კოლეგა აი ამ დრამატული ისტორიების შემდეგ გარდაიცვალა იქ მიყენებული ტრავმების შედეგად, ხომ? აი როდესაც უკვე წელიწადი და რვა თვე გავიდა და მეტი და მაინც არა აქვს აი ამ მოვლენას სათანადო პოლიტიკური შეფასება მიცემული მართველი გუნდისგან. თან ერთი მხრივ თითქოს ემიჯნებიან ამ პროცესს, ამბობენ რომ ჩვენ რა შუაში ვართ, ეს იყო ის აგრესია, რომელიც ხალხშია დაბუდებული მედიის წინააღმდეგ და ვთქვათ, ხალხმა გამოხატა ეს აგრესია. კი ბატონო, თუნდაც ასე იყოს, რა კი მე ვიღაცის მიმართ აგრესია მაქვს და გამოუხატავამ აგრესიას ასეთი ფორმით, უნდა შემრჩეს, მე არ უნდა დავისაჯო იმის გამო, რომ აგრესიულად არ დაუპირისპირდე ვიღაცას და არ ჩავარტყა თავში და არ მოუსწრაფო სიცოცხლე. ეს რა თქმა უნდა არანაირი გამართლება არ არის და ხელისუფლებამ აი როცა ეს რიტორიკა ამჯობინა, ის რა თქმა უნდა ირიბად გახდა მხარდამჭერი ამ ძალადობრივი აქციის. თუმცა თუ კარგად გავიხსენებთ იმ ისტორიას და შემდგომ პერიოდს და ვინახავთ, რომ პირდაპირაც იყო კავშირში ხელისუფლება აი ამ პროცესებთან, იმიტომ რომ ის თავისი განცხადებებით რეალურად ახალისებდა მოძალადეობრივი ჯგუფების აგრესიულ ქმედებას 5 ივლისსაც, 6 ივლისსაც და ეს ხათაშორის დღემდე გრძელდება, იქ ხო რამდენიმე დღის წინ მოხდა ხო ამბავი, როდესაც ჩვენს კოლეგას ოზურგეთში დაუპირისპირდა ადგილობრივი ზალადობრივი ორგანიზაციის ალტინფოს ადგილობრივი ოფისის ხელმძღვანელი და როდესაც ის დაიჭირეს, ჩვენ დავინახეთ ერთხმად კონსოლიდირებული არა მხოლოდ აგრესიული ქსენოფობიური ან ძალადობრივი ჯგუფების რეპლიკები, არამედ დავინახეთ რაღაც კეთილგანწყობა, გარკვეულწილად კეთილგანწყობა კიდევაც ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან და რამდენიმე დღის შემდეგ ჩვენ დავინახეთ კიდევაც, რომ ეს ადამიანი გაათავისუფლეს, კი მართალია გირაოს ფორმით, საპატიმრო დაწესებულებიდან დროებით, ვიდრე საქმე არ წარიმართება გამოძიებაში, მაგრამ ფაქტია, რომ ასეთი ტიპის ძალადობრივი ქმედების გამო ალბათ ძალიან ბევრი ადამიანი დღეს საპატიმრო დაწესებულებაში იმყოფება წინასწარი მოკვლევის, წინასწარი გამოძიების ეტაპზეც. იმიტომ რომ ისინი ხიფათ უქმნიან მოქალაქეების უსაფრთხოებას. შენ რო უარყოფითი აზრი ქონდეს ჩემს საქმიანობაზე, ჩემს მოსაზრებებზე და მაკრიტიკებდე, ეს ნორმალურია, ამის შეზღუდვას არც არავინ არ მოითხოვს, მაგრამ შენ მე ხელი შემიშალო საქმიანობაში და მეტიც მცემო, დამარტყა, გამიტეხო ტექნიკა, დამაზიანო და შეუქცევადი გახადო ეს პროცესი, უკაცრავად, მაგრამ ასეთი ტიპის ძალადობას არ აქვს არანაირი იმუნიტეტი დაცვის, ის უნდა დაისაჯოს და უნდა დაისაჯოს ისე, როგორც ამას ითვალისწინებს დემოკრატიულ საზოგადოებაში კანონი. რა თქმა უნდა, აქ ახლა ანგარიშწორებასა და შურისძიებას არავინ არ ითხოვს, მაგრამ თუ შენ ასეთი ტიპის დამნაშავეს არ დაშჯი, შენ წაახალისებ სხვა ტიპის დამნაშავეებს. ამიტომაც ვამბობთ, რომ 5 ივლისის ისტორია, რომელიც ასე უხიაგად, ასე ცუდად გამოიძია და მოდით პირდაპირ ვთქვათ, საერთოდ არ გამოიძია ხელისუფლებამ, ამან მიგვიყვანა ჩვენ ზურგეთის ინციდენტამდე, როდესაც უკვე კონკრეტულად ერთი ჟურნალისტი დაინახა ამ აგრესიულმა ტიპმა, მივიდა და ცემა დაარტყა, დაუზიანა ტექნიკა და ასე შემდეგ. აი ეს არის ზუსტადაც ხელისუფლების მხრიდან პირდაპირი ფორმა, პირდაპირი მეთოდი ძალადობის და აგრესიულობის წაქეზების. კიდე ბევრი რამ შეიცვალა, შეიცვალა მაგალითად ის, რომ ისე საპატიმრო დაწესებულებაში იმყოფება ნიკა გვარამია, რომელიც მიმაჩნია და პირადად მე დარწმუნებული ვარ და ძალიან ბევრ ჩემ კოლეგას და მეგობარსაც ვუზიარებ ამ ჩემ აზრს, რომ ის არ არის მხოლოდ პოლიტიკური ნიშნით, პოლიტიკური მოტივაციით დღეს საპატიმრო დაწესებულებაში. ნიკა გვარამია არის ძალსახად
ჩემი აზრით, სინდისის პატიმარი, იმიტომ რომ ის ადამიანი დღეს იმიტომ ზის მოგონილი, არჩადენილი და გაუგონარი დანაშაულის გამო, რომ მისი სარედაქციო პოლიტიკა, მისი აზროვნების წესი, მისი ქმედება სატელევიზიო თუ საჯარო სივრცეში არ მოწონდა ხელისუფალს. Man, am ხელისუფალ ma ვერ გამოიყენა მასზე ზემოქმედების ვერანაირი ბერკეტი, ვერც ფინანსური, ვერც მორალური, ვერც სხვაგვარი და ბოლოს მიხვდა რომ ერთადერთი მექანიზმი რომელთაც შეიძლება გაანეიტრალოს ნიკაგვარამია და შესაბამისად გაანეიტრალოს ის არხი, რომელსაც ნიკაგვარამია ხელმძღვანელობდა, თავარ არ ვსგულისხმობ, მხოლოდ და მხოლოდ ამ მეთოდით რომ ჩასვა ნიკაგვარამია ციხეში და უკვე თუ ამ გადაწყვეტილებას იღებ, აი ამ საფუძვლით უკვე მნიშვნელობა აღარა აქვს მე რაბრალს აუყენებ და ჩვენ ზუსტად ეს სურათი მივიღეთ. აი ხელისუფლებამ პირდაპირ გითხრა, რომ მე სულ არ მაინტერესებს შენ რას ფიქრობ, ან მე უნდა ვიფიქრო თუ არა იმაზე, რაბრალს აუყენებ ნიკაგვარამიას. აი რაც მინდა იმას ვიტყვი, უყოთ ნიკაგვარამია ციხეში უნდა იჭდეს. და მოიგონა ბრალი, რომ ნიკაგვარამიამ თითქოს რუსთავი ორის დირექტორობის დროს სამსახურის მანქანა ათხოვა მეუღლეს და ეს ყოფილა აი ძალიან დიდი სისხლის სამართლის დანაშაული ფართო მასშტაბის, რომლის გამოც სწორედაც ოპოზიციური სარედაქციო პოლიტიკის მქონე სატელევიზიო არხის მენეჯერი უნდა ჩასვა ციხეში. დღეს იგივე პრობლემის წინაშე დგება მაგალითად ტელეკომპანია ფორმულა. იქ სხვა პრობლემა დგას, იქ დგას პრობლემა, რომ არხის მეპატრონეს ედავება თავდაცვის სამინისტრო რაღაც ჰიპოთეტური დავალიანების დაბრუნებას. ძალიან უცნაურია, რომ ერთი ხაზი სასამართლო გზით პრაქტიკულად წარმატები დამთავრდა დავით ქეზერაშვილისთვის, მაგრამ უცბად უზენაეს მას სასამართლომ ისევ გადაწყვიტა, რომ ხელახლა დაიწყოს ამის გამოძიება და ახლა მეორე ხაზი გაჩნდა, სადაც დანაშაულია. ანუ ერთი ლოგიკით სრულიად უდანაშაულო იყო, მეორე ლოგიკით სრულიად დამნაშავია დავით ქეზერაშვილი, რის გამოც მან უნდა გადაუხადოს თავდაცვის სამინისტროს ფული და ამის კვალობაზე შეიძლება ტელეკომპანია ფორმულა აღმოჩნდეს, არ ვიცით უზნეს სასამართლოს ბოლო ინსტანციის გადაწყვეტილება როგორი იქნება ამ საქმეზე, მაგრამ უნდა ვიფიქროთ, რომ ხელისუფლება მიაღწევს მისთვის სასარგებლო გადაწყვეტილებას და შემდგომ მიაღწევს იმას, რომ ტელეკომპანია ფორმულაც პრაქტიკულად ხელში ჩაიგდოს. ანუ ხელისუფლების მიზანი არის რა? სარედაქციო პოლიტიკა მთლიანად გახადოს ერთგვაროვანი, მთლიანად გახადოს ისეთი, როგორიც ჭირდება მას, ისეთი გახადოს ყველა სარედაქციო პროგრამა, როგორსაც დაუწერს რაღაც შინაარს ან ქართული ოცნების ცენტრალური ოფისი, პოლიცაბჭო, ან სუსი, ან ვინმე სხვა ესეთი სტრუქტურა, რომელიც ადამიანების მობილიზებითა და ადამიანების მართვით, ადამიანების კონსოლიდირებით ბრჭყალებში და დარაზმით არიან დაკავებულები, ხო? ეს მათი სოფხედოა და მათ უშლით ხელს განსხვავებული სარედაქციო პოლიტიკის მქონე მედია საშუალებები. ამიტომ მათი მიზანი არის, რომ ყველაფერი ან ჩაიგდონ ხელში და დაამსგავსონ ერთმანეთს, ან გაანადგურონ, მოსპონ, იმიტომ რომ რთულია ასეთი პრესინგის პირობებში, როდესაც ყავს მაყურებელი, ყავს აუდიტორია, მაგრამ ვერ ახერხებ ამ აუდიტორიის სათანადო კონვერტირებას შემოსავლებში, იმიტომ რომ ბიზნესი არის კონტროლირებადი, ბიზნესი ვერ მოდის პირდაპირ და ვერ დებს ამ ტელევიზიებში რეკლამას, იმიტომ რომ ისიც თავის უსაფრთხოებას უფრთხის და მგონია რომ და მიაჩნია ასე ბევრ უმრავლეს შემთხვევაში ბიზნესს, რომ თუ ის არ მიიტანს ასეთ ტელევიზიებში რეკლამას და არ გააღიზიანებს მთავრობას, უფრო უკეთესად წავა მისი ბიზნესის საქმე. აი ეს არის მთელი ჯაჭვური რეაქცია და აი ამ ჯაჭვური რეაქციის შედეგი არის ის, რომ ქართული საზოგადოება შეიძლება აღმოჩნდეს და რისკი ამისი ძალიან მაღალია მედიის გარეშე. იმ მედიის გარეშე, რომელსაც უნდა ენდოს, დაეყრდნოს და მიიღოს სათანადო გადაწყვეტილებები.
იმედია ამ რეალობის წინაშე არ აღმოჩნდებით. აი ყოველდღურად ბატონო ზია ძალიან ბევრ პრობლემაზე გვიწევს საუბარი. კარგი ესეთი ოპტიმიზმი რო გაქვს, თუმცა ხელისუფლებას სხვა ამოცანები უდგას. ის ხონდა ის სამოქალაქო საზოგადოებაც საკმაოდ ძლიერია და ბოლო მაგრამ ამოცანა დააკვირდით ხელისუფლების რა არის 2024 წლის არჩევნების კონტექსში, როდესაც უყურებს ის პროცესის ამბობს რომ მე ხელს მიშლის ვინ? არასამთავრობო სექტორი, რომელიც არის ძალიან კრიტიკული, რომელსაც აქვს ძალიან სერიოზული კვლევები, ძალიან სერიოზული სტატიები, ძალიან სერიოზული დაკვირვებები ქვეყანაში შექმნილ ვითარებაზე. იმაზე, რომ ქვეყანა პრაქტიკულად კლეპტოკრატიული გზით ვითარდება და სახელმწიფო მთლიანად ჯიბეში ჩაიდო ძალიან პატარა ჯგუფმა ადამიანების, მე ვერ ვიტყოდი, რომ პარტიამაც კი ეს არის ბიძინა ივანიშვილი და მასთან დაახლოებული ძალიან ახლო წრე, რომელმაც ეს ქვეყანა პრაქტიკულად ხელში ჩაიგდეს და მოახდინეს მისი უზურპაცია, ძალაუფლების უზურპაციასთან ერთად. და მეორე მხრივ, ეს არის მედია, რომელიც ამ ყველაფერზე საზოგადოებას ელაპარაკება სხვა მეთოდებით, სხვა მექანიზმებით, სხვა არხებით და სწორედაც რა უნდა ხელისუფლებას დაკვირდით, ეს არასამთავრობო სექტორი და ეს მედია, ანუ მთავარი კომუნიკატორები საზოგადოებისა ვინც არიან, ისინი მოაშთოს, ისინი მოსპოს და როგორ ფიქრობთ, რატომ იღებდა იმ კანონს, იმ რუსულ კანონს, სწორედაც ამ ორი ინსტიტუციის გასანადგურებლად? რა თქმა უნდა, კანონს უფრო შორს მიმავალი გეგმები ჰქონდა და ამ კანონის მიღების სულისკვეთება კიდე უფრო მძიმეს ხდიდა ჩვენს მომავალ ცხოვრებასა და ჩვენს პერსპექტივას, მაგრამ აი ამ პირველ ეტაპზე დააკვირდით, ვინ იყო დარტყმის ობიექტი: არასამთავრობო სექტორი და მედია. ანუ ის სტრუქტურები, ის ჯგუფები, ის ორგანოები, რომელიც ყველაზე მთავარი კომუნიკატორია ჩვენი საზოგადოების. აი ამ პირობებში ბატონო ზიად მაინტერესებს, აი რამდენი პრობლემაზე საუბრობთ და შე შემთხვევაში აი მედიასაც აქვს გარკვეული ასე ვთქვათ ჩარჩოები, რომ ვთქვათ რაღაცა დღის განმავლობაში ყველა ამბავს ვერ მოიცავს და ვერ დაფარავს. არის ძალიან მეორე პრობლემა, რომელსაც ვერ ვასწრებთ ფიზიკურად, ვთქვათ ვისაუბროთ როგორც ადგილობრივ დონეზე რეგიონულმა მედიებმა, ისე ცენტრალურ დონეზე დიდმა ტელევიზიებმა. აი რა უნდა იყოს მთავარი ფოკუსი და მთავარი პრიორიტეტი დღეს მედიისთვის, რომ ხელი შეუწყოს ბუნებრივია მედიამ თავის როლი შეასრულოს და გააძლიეროს სამოქალაქო საზოგადოება და ამავდროულად დაფაროს ის მნიშვნელოვანი საკითხები, რომლებიც ხშირ შემთხვევაში ყურადღების მიღმა რჩება. ყველაზე მთავარი არის ის, რომ საზოგადოებამ ზუსტად გაიგოს მედიისგანაც და არასამთავრობო სექტორისგანაც ის, თუ საით მიდის ქვეყანა. ზუსტად გაიგოს როგორ განკარგავს დღეს მთავრობა, მართველი პოლიტიკური ძალა საზოგადო სიკეთეებს. ზუსტად გაიგოს რა ხიფათის შემცველი არის თითოული მოქალაქისთვის, არა ზოგადად საზოგადოებისთვის, არამედ თითოული მოქალაქისთვის ის, რომ მთლიანად დაინგრეს ეს ლიბერალურ დემოკრატიული ცხოვრების წესი ქვეყანაში და ჩვენ ჩამოვყალიბდეთ დიქტატორულ საზოგადოებას, დიქტატორულ გარემოთ, სადაც შეიძლება რომ ყველა ინსტიტუცია და ყველაფერი მუშაობდეს მხოლოდ და მხოლოდ ისე, როგორც ეს ენდომება ბიძინა ივანიშვილს. და ბიძინა ივანიშვილი ამისთვის მოიცლის გვირაში ორჯერ, ან გვირაში სამჯერ, გადახედავს აბა როგორ მუშაობს ეს ინსტრუმენტები. ეს არის ის მთავარი ამოცანა, რომელიც საზოგადოებამ უნდა მიიღოს და საზოგადოება უნდა გაძლიერდეს. იმიტომ რომ თუ ეს ყველაფერი საზოგადოებამ ვერ მიიღო მედიისგან, მაშინ უკაცრავად, მაგრამ ფუნქციას ეს მედიაც კარგავს და ეს საზოგადოებაც, იმიტომ რომ საზოგადოებამ უნდა დაინახოს რისკები. დღეს მე მგონია, რომ მედია ამ რისკებს აჩვენებს. დღეს მაქსიმალურად ღიათ ელაპარაკება, ამიტომ აქვს ბიძინა ივანიშვილსა და ქართული ოცნების პოლიტიკურ ლიდერებს ესეთი დღის წესრიგი, რომ მაგალითად ეუბნებიან საზოგადოებას, რომ ჩვენ ყველაფერს დავარქვევთ თავის სახელს. და რა უნდა დაარქვა? რომ მედია, რომელიც ყვება ისტორიებს, თუ როგორ იტაცებენ საზოგადო სიკეთეებს, ბიუჯეტის ფული იქნება ეს, თუ წიაღისეული იქნება, თუ სხვა სიმდიდრეები იქნება, დოვლათი იქნება, რომელსაც ქმნის ჩვენი საზოგადოება, და როგორ იჯიბავენ ამ ყველაფერს პირდაპირი გაგებით,
აქ სხვა ტერმინი სხვა ზმნის გამოყენება არ შეიძლება. ეს არის საქართველოს ჩაჯიბვა და ამას აკეთებენ თითოეული მოქალაქის საზიანოდ, მთელი საზოგადოების საზიანოდ და ჩვენი ქვეყნის მომავლის საზიანოდ. Რა თქმა უნდა, ეს უნდა იცოდეს საზოგადოება. Amas unde ați studiat media, memaxul gandstarom, amas stiloben mediat da arasam taurobo organizație bit, amas stiloben, ce este de baz, cam uzdit, zalian cargat, an cargat, magram, sazugadoi bamac, unde medi solidaru bagamui cinos, unde da picrdes rom, ai am informații snakat, mat rogoric medeba unde დაუპირის პირ. როგორ უნდა იმოქმედონ ადამიანებმა, რომლებიც არიან გაბრაზებული ზუსტად იმის გამო, რომ მათ საქართველო წაართვეს. Ai bătăunțe de trei tipuri de zdeba, cuvântul este polarizarea, da, arceunul bămdeț, titcum este orizontalia, arist arceunul. Nu cu cine te năxevar? Randele dar este cu niște zile șanse, mi se arăm am orizontalitate năxevarși. Asta cu atât, ramdena de ecne basurile așa pe cartul lot ne basrom, este polarizarea. Și am ciros tu ac șanse rom dai brunos, mă să clăbuiș im naționalist în dobar, om lăsat dacă ar guli ac mas. Mi-am arătat unde atât tu șeuzi gai, răcat să-i seti nabijit gădat, cum ramat șeuzi să zlua. Este polarizarea. Și am ciros. Cartul lot. Când au urcine să mătre reputații. Mă gândesc cartul lot ne va mi dar dos. Mie n-am dulat. Vei vedea vei rapers. Ისევე როგორც ვევრეთქვი სხვა პოლიტიკურ პარტიებს. Იმიტომ რომ პოლიტიკური პარტია, პოლიტიკური პარტიის ამოცანა არის ერთი რამ, რომ მას სწორად უნდა გაიგოს საზოგადოების ემოციები, საზოგადოების განწყობები, საზოგადოების მოლოდინები, სწორად უნდა კითხულობდეს ამას და შემდგომ ჩამოაყალიბოს თავისი დღისწესრიგი, რომელიც არ შეიძლება იყოს საზოგადოების რეალური დღისწესრიგისგან განსხვავებული. Თუ ასეთ დღისწესრიგს შეადგენ, რა თქმა უნდა, შენ უაგროვებ ძალიან ბევრ ელექტორალურ ხმას, ძალიან ბევრს. ხედავთ ამ ზაობას დღეს ოპოზიციურ პარტიებშიც მათ შორის. Კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს მათ უნდა ქნა. Თუ ვერ იზამენ, ეხლა ამისი გადამრჩენი ხელოვნურად არავინ არ არის. Საზოგადოების ამოცანა არის, რომ პოლიტიკურ სპექტრში უნდა ჩამოყალიბდეს ეს დღისწესრიგი. Და ეს ჩვენი დღისწესრიგი, მე როგორც ვკითხულობ, ეს არის მეტი დემოკრატიული პროცესები ქვეყანაში, მეტი თანასწორობის გარემო, მეტი კონკურენტული გარემო, მეტი თავისუფალი და დამოუკიდებელი მართლმსაჯულება, მეტი ძლიერი და დამოუკიდებელი მედია და აი ეს ყველაფერი ჯამში ერთად შეადგენს მეტ ევროპულ არჩევანს და ეს არის საზოგადოების დღისწესრიგი. Ახლა პოლიტიკოსებმა, გინდა მართველმა, გინდა ოპოზიციურმა უნდა იფიქრონ იმაზე, რომ აი ეს მოლოდინები როგორ თარგმნონ პოლიტიკურ დღისწესრიგში, თაკუთა პროგრამებში, როგორ მოიქცნენ არჩევნებამდე, არჩევნების დროს როგორ უნდა დაიძრას ეს ქვეყანა. Ჩვენ ისიც არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ დღეიდან არჩევნებამდე 2024 წლის გეგმიურ არჩევნებამდე შუაში გზაში გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი საეტაპო მოსახვევი. Ეს არის ევროკავშირის საბჭოს პრინციპული გადაწყვეტილება, მოგვცემენ თუ არა საქართველოს ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსს. Და აქ რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი არის მართველი პოლიტიკური ძალის და მთავრობის წილი, რომ ჩვენ ეს უნდა მივიღოთ და რა თქმა უნდა ყველაფრის გაკეთება იმისთვის უნდა შეძლონ მართველმა პოლიტიკურმა ძალამ, რომ ეს სტატუსი მივიღოთ. შესაბამისად, თუ ვერ მივიღებთ ამ სტატუსს, ბრალეულობა მათი იქნება და სხვისი არა, და შესაბამისად ამაზე საზოგადოებას მედარწმუნებული ვარ ექნება რეაქცია, იმიტომ რომ ევროკავშირის წევრობის კანდიდატობის სტატუსი და მისი დაკარგვა უფრო სწორად ან არ მიიღება, ეს ნიშნავს იმას, რომ შენ დაუკარგო პერსპექტივა ამ ქვეყნის მომავალს და უთხრა, რომ შენ არაფერი არ გესაქმება ნორმალურ ცივილიზებულ სახელმწიფოთა თანამეგობრობა. შენი ადგილი არის სადღაც დაფეხვილი რუსეთის, დანგრეული რუსეთის უკანა ღობეში, უკანა ეზოში. მაგრამ
პოლიტიკურმა ოპოზიციამაც უნდა იფიქროს ამაზე, რომ დღეს ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა და ისე უნდა მოიქცეს, ისე უნდა წარმართოს თავისი პოლიტიკა, რომ ამ პროცესშივე მოიპოვოს საზოგადოების ნდობა. Იმიტომ რომ დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის კი არა პოლიტიკოსები რას ილაპარაკებენ და როგორი კეკლუცებენ კამერების წინ, თუნდაც არა ფორმალურ შეხვედრებზე, არამედ რეალურად რას გააკეთებენ იმისთვის, რომ ჩვენი მოქალაქეები იყვნენ კმაყოფილი მათი პოლიტიკური საქმიანობით. Და ის შედეგი დაიდოს, რაც ამ კმაყოფილებას ამ ეტაპზე გამოიწვევს, იმიტომ რომ ჩვენ კანდიდატობის მიღების შემდეგ ახალი პერსპექტივები გვიჩნდება. იქ არ უნდა გავჩერდეთ, უნდა დავიწყოთ უკვე სულაც ევროპისკენ. Და ეს კიდევ უფრო მეტად უკვე ევროპელებთან ერთად გაზრდის ხარისხს იმისა, რომ მართლმსაჯულების პროცესი, გაჯანსაღების პროცესი დავიწყოთ. გაზრდის იმის შანსს, რომ ნორმალური საარჩევნო გარემოში ვქნათ. Და ამაში უკვე ჩვენ დაგვეხმარებიან ჩვენი ევროპელი პარტნიორები, რომლებიც უკვე აღგვიქვამენ მათ პოტენციურ წევრებად, ხო? წევრობის კანდიდატობა ხო ეს არის? Ან დაუშვათ ხელს შეუწყობენ ქვეყანაში კონკურენტული და ჯანსაღი ბიზნეს გარემოს ჩამოყალიბებას. Და ბევრი ისეთი საკითხი წამოვა წინა პლანზე, განათლების, ჯანდაცვის, საპენსიო სისტემის და ასე შემდეგ სფეროებში, რომელიც იქნება სწორედაც ჩვენი საზოგადოების უკეთესი მომავლის ნიშანი. Და თუ ამას ვერ მიიღებს საზოგადოება, მაშინ ბუნებრივია მე ლოგიკურად დავინახავ ამ პროცესსაც და მგონია რომ აქეთაც წავა, რომ ეს საზოგადოება ძალიან კაცრ პასუხს გასცემს, როგორც მართველებს, ისე ოპოზიციონერებსაც. ეხლა მთავარი არის, რომ პოლიტიკური კლასი დროზე გამოერკვეს და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ ასეთი დღესასრიგით წავდგეთ ჯერ 2023 წლის შემოდგომაზე ევროპული კავშირის საბჭოს წინაშე და შემდგომ უკვე მომავალი წლის არჩევნებზე. მაგრამ ზუსტად ამიტომ არ უნდა ქართულ ოცნებას და ღიადაც ამბობენ ისინი, პირდაპირ არ ამბობენ, რომ ჩვენ რუსეთი გვინდა, მაგრამ ევროკავშირი რომ არ უნდა, ისინი ამას უკვე ღიად ამბობენ. ევროპა გვინდა, მაგრამ ასეთი ევროპა არ გვინდა. ევროპა გვინდა, მაგრამ ევროპარლამენტმა თავის საქმეს მიხედოს. ევროპა გვინდა, მაგრამ ევროპელი პოლიტიკოსები, ლიდერები ქვეყნების, მინისტრები ქვეყნების არ არიან ნორმალურად და ადეკვატურად ინფორმირებული რა ხდება საქართველოში, თორე ევროპა როგორ არ გვინდა. Მაგრამ აი ეს ამდენი დათქმით, რომ გინდა ევროპა, მაგრამ რეალურად არ გინდა, ეს იმას ნიშნავს, რომ შენ არც ევროპა გინდა და მოდი პირდაპირ ვთქვათ, რუსეთი გინდა. Და თუ რუსეთი გინდა, ეს არ უნდა ქართულ საზოგადოებას. Და სწორედ ამიტომ არ უნდა ევროკავშირის წევრობის კანდიდატობა და არაფერს არ აკეთებს ქმედითად ამ მიმართულებით საქართველოს პარლამენტის უმრავლესობა და მართველი პოლიტიკური ძალა და მთავრობა დღეს, რომ სწორედაც შემდგომ უკვე განყენებული ფაქტორი კი აღარ იქნება ევროკავშირი. ევროკავშირი იქნება სასიცოცხლო ჩართული ჩვენს პოლიტიკურ პროცესებში. იმიტომ რომ ის იქნება დაინტერესებული, რომ შენი მართლმსაჯულება უკვე ევროპული სტანდარტის გახდეს. შენი ბიზნესი ევროპული სტანდარტის გახდეს. შენი ვაჭრობა ევროპული სტანდარტის გახდეს, შენი განათლება ევროპული სტანდარტის გახდეს. ანუ ეს ევროპული სტანდარტი არის ის, რაც ჩვენ საზოგადოებას მოსწონს. რატომ? იმიტომ რომ ეს არის მეტი თავისუფლება, მეტი კეთილდღეობა და მეტი განვითარება. ეს უნდა ჩვენ საზოგადოებას, სხვა რამე უნდა? მე მგონი არა. გეთანხმებით. Da, bolos aia o absolut nu kit hot dres gam khoqda sartashevse gamchveloba sakartvelos qleva rogor ausaben sajarbo kheleebi mat deklaratsiebs khonobri deklaratsiebs gulisvon ragatkomda da yaman kide vertkhel achvena qlevoshits aris agnishnuli ramne mishnovani aris medis da samokhalko sazgadoebis da organizatsiebis roli ai 95% shi rodesat mimartes media organizatsieba da samokhalko sazgadoeba საჯარო სამსახურის ბიუროს რომ შეესწავლა კონკრეტული საჯარო მოხელეების დეკლარაციები 95% შემთხვევაში ამ პირების დეკლარაციებში აღმოჩნდა დარღვევები. აი დეკლარაციები ბუნებრივი არის ერთ-ერთი გზა და ერთ-ერთი ანგარიშვალდებულება და ვალდებულება რაც აქვს საჯარო მოხელეებს თავიანთი მოქალაქეების წინაშე. Და ამასაც ხედავთ რომ აჩვენებს სტატისტიკა რომ ასრულებენ ასე ვთქვათ არაკეთილ სინდისიერად. Რამდენად გამჭვირვალეები არიან თვითონ საჯარო სამსახურები, როდესაც ითხოვენ
სამოქალაქო საზოგადოების და ზოგადად არასამთავრობო სექტორის გამჭვირვალობას. აი, სად არის რა სიტუაცია გვაქვს დღეს ამ შემთხვევაში საჯარო არასამთავრობო სექტორს და მედიას არაფერი არ აქვს დასამალი და არაფერი არ აქვს გამჭვირვალე. ეს ძალიან კარგად იცის ერთი მხრივ მთავრობამ და მეორე მხრივ საზოგადოებამ. ზუსტადაც იციან ნებისმიერ მოქალაქე რომ გააჩეროთ ახალ თქვენაგი ახალციხის ქუჩაში რომ გავიდეთ ახლა და გავაჩეროთ ნებისმიერი ადამიანი გვეტყვის როგორ შეიძლება მან რა მექანიზმებით გადაამოწმოს რომელიმე NGO-ს ან რომელიმე მედია საშუალების ბიუჯეტი. ძალიან კარგად იცის რამდენი აქვს შემოსავალი, რამდენი აქვს გასავალი და სად არის ეს ყველაფერი ფიქსირებული. ზუსტად იციან. არაფერი გამჭვირვალობის პრობლემა მედიას არ აქვს. Არც არასამთავრობო სექტორს გამჭვირვალობის პრობლემა აქვს ხელისუფლებას და ამიტომაც გადადის ზუსტად ამ მიმართულებით აი ამ ტიპის შეტევაზე იმიტომ რომ იქე თუ შეედავები აქე შეკრჩება აი ეს პრინციპი აქვს მას რომ აი ერთი ორ პოლიტიკოს წამოცდა კიდევაც აბა კარგი იყო ჩემ დეკლარაციებს რომ აფრიალებდი ანუ იმასაც ვერ ხვდებიან რომ მათი დეკლარაცია იმიტომ ივსება რომ ეს არის მნიშვნელოვანი ბერკეტი მოქალაქეების ხელში იმიტომ რომ ამ ადამიანს ირჩევენ, ქირაობენ ამ ადამიანს და მას ხელფას უხდიან საქართველოს მოქალაქეები. დღეს არ აქვს საქართველოს დეპუტატებს და მინისტრებს განცდა, რომ მათ მოქალაქეები უხდიან ხელფას, იმიტომ რომ ყველანი ძალიან კარგად არიან საკუთარ ბიზნესში ჩართული და იყენებენ საჯარო სიკეთეებს, იმდო ის ბიზნესი განავითარონ. და მე მართლა აქვს შინაგანი აღქმაცა აქვს და განცდა იმისა, რომ უკაცრავად, მაგრამ მე შერას მიხდი. შერასაც მიხდი მე ხელფასის აღარ გონია ის მყოფნის აგ მე ჩემი ბიზნესი მაგ კი ბატონო გააქვს შენი ბიზნესი მაგრამ იმ ბიზნესისთვის რომ იყენებ აი ამ საჯარო თანამდებობას რისთვისაც მე შენ დაგიქირავე ეს არის დანაშაული ის არის და იმიტომ არის მნიშვნელოვანი რომ შენ ის ბიზნესი რაც გააქვს დეკლარაციაში ჩაწერო იმიტომ არის მნიშვნელოვანი რომ შენ ის ბიზნესი რაც გააქვს იმის წილი დათმო იმის დირექტორი აღარ იყო, იმიტომ რომ იმის მართვაში არ მონაწილეობდა. იმიტომ მნიშვნელოვანი რომ შენ აქ მეხელფას გიხდი. და იმიტომ ქირაობ. თუ შენ გინდა ბიზნესის განვითარება, შენი ბიზნესის განვითარება, ათეკი და აკეთე ბიზნესი, რატომ მოდიხარ საჯარო პოლიტიკაში? რა გინდა დეპუტატად რომ მოდიხარ, საკრებულოს წევრად რომ მოდიხარ? ხო, შემთხვევაში ასე ხედავთ თუმარი დეპუტატებს, რომლებიც არიან პარლამენტში, მაგრამ რეალურად არ საუბრობენ. კი ბატონო, რაც უფრო მეტ სახელმწიფო შესყიდვას იღებ, რაც უფრო მე საგადასახადო შეღავაც იღებ, მით უფრო მდუმარე ხარ. იმიტომ რომ რაც უფრო ნაკლებად გამოჩდები, მე ესე მიგაჩნია რომ უკეთესია. ამიტომაც არიან მდუმარეები. რა ხმა უნდა ამოიღონ? მოდიან საკრებულოს წევრი ხდებიან და მე საკუთარი ოჯახის წევრებს და რეალურად ეს არის საკუთარი ბიზნესი, აძლევენ სახელმწიფო შესყიდვებს. კი ვიღაცას უკვირს რომ ხანდახან მაგალითად ქონია ჩვენც ქონია მაგალითად შიგნით ორგანიზაციაში როცა საუბრობთ გამართოთ რომ აი ძალიან პატარა თანხები ხომ არ არის იმიტომ რომ არის საკმაოდ დიდი მსხვილი ტენდერები 10-15-25 მილიონიანი ტენდერებიც ხო რომელსაც იგებენ კომპანიები ხომ არ არის და უშოთ ამასთან შედარებით პატარა 100,000-იანი 150,000-იანი ანუ 70,000-იანი ტენდერები კი ბატონო რა თქმა უნდა 25 მილიონთან შედარებით 100,000 ცოტა, მაგრამ ეს 100,000 ერთ მუნიციპალიტეტში ძალიან დიდია. ერთ კონკრეტულ ქალაქში ძალიან დიდია და ჩვენ ეს არ უნდა გამოგვჭირდეს, ჩვენ ამასაც უნდა მივზდიოთ. რა თქმა უნდა უნდა მივზდიოთ და ჩვენმა თანამოქალაქეებმა უნდა გადახედონ აი ამ კვლევებს. აიღონ ეს კვლევები, არ არის პრობლემური. წაიკითხონ. აი მაგალითად კონკრეტული მინისტრი, კონკრეტული დეპუტატი, განსაკუთრებით მაჟორიტარი დეპუტატი. აი შენი არჩეული დეპუტატია, გაუშვი საქართველოს პარლამენტში. გაუშვი 2020 წელს. ჩახედე რამდენი იყო 2020 წელს მისი შემოსავალი, მისი გასავალი. ეს ხო უწერია არა, როდესაც გახდა დეპუტატი. 2023 წელია. მოდი ჩავხედოთ ჩაშანდელ დეკლარაციას. წლევანდელ დეკლარაციას, რამდენით გაიზარდა მისი შემოსავალი, რა ქონება დაიმატა, რამდენი ბინა იყიდა, რამდენი უძრავი ქონება იყიდა, რამდენი ბიზნესი განავითარა. მოდი ეს ყველაფერი შევადარო და ვნახოთ, რომ მატება აქვს და რაში აქვს ეს მატება. როგორ მოახერხა მან ეს? ის ხომ დეპუტატია სამი წელი.
ახლა შემთხვევაში ხარჯავენ იმაზე მეც ვიდრე შემოსავალიებთ. ეს კიდე ის უარესი შემთხვევაა, როდესაც ბუღალტერიის წარმოებაც არ შეუძლიათ. Მაგრამ არიან დეპუტატები, როგორც ცენტრალური ხელისუფლების, ისევე ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, რომლებიც აღარც მალავენ იმას, რომ მათ აქვთ ბევრი ბიზნესი. Საკუთარი ბიზნესი. Ბევრი მათგანი იმასაც არ მალავს, რომ კი თითქოს ერთის შეხედვით ჩანს, რომ გაერიდა, წილი გადააფორმა ვიზე საკუთარ შვილზე ან მეუღლეზე, ან დირექტორად დანიშნა საკუთარი ძმა ან ბიძაშვილი. Კი ბატონო, პრობლემას თითქოს ამით თავს არიდებს საკანონმდებლო თვალსაზრისით, მაგრამ მე ეს კომპანია იგებს გაუთავებლად ტენდერებს. Ახლა არ უკავშირდება სამცხე ჯავახეთს ეს თემა, დაუშვათ, სხვა მუნიციპალიტეტში მოხდა, სენაკში, როდესაც მაგალითად ადამიანმა, რომელიც გახდა ქალაქის მუნიციპალიტეტის მერი, გასულ წელს ორი უმსხვილესი ტენდერი მისცა საკუთარ ბიძას და საკუთარ ბიძაშვილს. Მაგრამ არ იყო 2022 წელი, ამისთვის 23 წელს რომ გამოაცხადა 5 მილიონ ნახევრიანი სახელმწიფო შესყიდვა, ისევ ბიძამისის კომპანიას მისცა. Მე მესმის, რომ ბიძამისის კომპანია მსხვილი მშენებელია, მაგრამ მარტო ის არის მშენებელი? Და რა გამოდის? იმიტომ ხდება ადამიანი ქალაქის მუნიციპალიტეტის მერი, რომ მერე ეს საჯარო სიკეთე თითოეული ჩვენგანის, თითოეული ჩვენი მოქალაქის გაღებული თანხა აიღოს და საკუთარ ოჯახის წევრებს დაურიგოს. ვითომ სიკეთისთვის, რომ ასფალტი დააგოს, სადაც ალბათ ყველა ჩვენ ახლა ამის შემოწმებას არ ვაკეთებთ, ამისი სპეციალური სამსახურებია საექსპერტო, რომელმაც ამ ასფალტის ხარისხი უნდა შეამოწმოს. ჩვენ ხო ხარისხს არ ვამოწმებთ. Sadat darțmonebuli var kide upro meti seriozuli problemebia, imtor ar sheizleba asfalti daago da 1 tsilis mere kide 1 asfalti gadaatsqo. Ai 1 municipalitetchi bolo 4 tsilis ganmolobashi ramdenjerats ar momitsia chasto khalakis mtavari kuchis trotuarze qoveltvis akhal filebs ageben. Ra gaxta qela fila imtreba? Qela fila uargis ixteba 1 tsilitsatchi rom akhali filebi ar daagon. Ეს ხომ ზუსტად იმის მაჩვენებელია, რომ მოქალაქეების გაღებული სახსრები, აი ეს საბიუჯეტო ყულაბა, რომელსაც თითოეული ჩვენგანი ვავსებთ, და ავსებენ ჩვენი ევროპელი და ამერიკელი კოლეგები, იმიტომ რომ და მეგობრები, რომლებიც გვეხმარებიან საერთაშორისო გრანტებით, დეხმარებიან ჩვენს მთავრობას, აი მთავრობა ზის და ამ ფულს უნაწილებს საკუთარ ოჯახის წევრებს, უნაწილებს საკუთარ მეგობრებს. Da, mere, ai cum davi nahet hom, ramdeni met Christin, iko, zalian tsuave siujeti, rom erteti aktiuri, agresiuli, politikosi sakartvelos parlamentchi, da sumi kuis rato qviris es adamiani, rato chkhubobs amdens. Motsvat aghmomachinet, rom isma tsulizma, mage 32 milioni laris sakhmtsipos sheskhidva miigo. Tu ukatsravot, misma diskmarma. Ეს რას ნიშნავს? Ეს ვიცი, სატენდერო კომისიამ დაუხაროს და რაღაცა ერთში დაუხაროს და მეორეში არ დაუხაროს. ეს მეორეში რომელშიც არ დაუხაროს 20 მილიონი ლარი გამოიყო. ეს რას მიანიშნებს? Ეს მიანიშნებს იმას, რომ სახელმწიფო ბიუჯეტი ადამიანებმა ჩათვალეს პირად ყულაბად, არა საჯარო ყულაბად, პირადი ყულაბა. Როგორც უნდა ჩაყოფენ ხელს, ამოიღებენ და განკარგავენ ისევ როგორც მათ უნდათ. Da, აქ ყველაზე მნიშვნელოვანი როლი ერთი მხრივ აქვს არასამთავრობო ორგანიზაციებს და მედია, სწორედ ამიტომ უპირისპირდება ამ სტრუქტურებს ჩვენი მთავრობა და მართველი პოლიტიკური ძალა, იმიტომ რომ მათ არ მოსუნთ ძლიერი არასამთავრობო სექტორი და ძლიერი მედია, რომელიც აკონტროლებს მთავრობას. Მაგრამ მეორე მხრივ ყველაზე მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში არის ჩვენი საზოგადოება, თითოეული მოქალაქე. Და მე ძალიან დიდი თხოვნაც მაქვს, ძალიან დიდი პატივისცემი თითოეული ჩვენი მოქალაქის მიმართ, თითოეული ჩვენი მსმენელის და მაყურებლის მიმართ ახლა, ხო? Რომ მეტად ვაკონტროლოთ მთავრობა. მეტად ვაკონტროლოთ ახალციხის საკრებულო, ახალქალაქის საკრებულო, მეტად ვაკონტროლოთ ჩვენი მერები ამ რეგიონშიც, მთელ საქართველოშიც, ვაკონტროლოთ აქედან არჩეული მაჟორიტარი დეპუტატი, ვაკონტროლოთ სხვა მაჟორიტარი დეპუტატები, ვაკონტროლოთ მთელი პარლამენტი, მთავრობა ვაკონტროლოთ. Და დავინახოთ, რა
სისტემები აქვს შექმნილი, რა მექანიზმები აქვს მათ შექმნილი, რომლითაც ჩვენს საჯარო დოვლაც პრაქტიკულად იჯიბავენ. Ანუ ვპარავენ საქართველოს. ეს არის ყველაზე მწვავე რამ, რასაც უყურებთ, როგორ იდებს ჯიბეში მთელ სახელმწიფოს, მთელ დოვლაც, აი ეს ჯგუფი ადამიანებს. ჩვენ ისინი ამისთვის არ აგვირჩევი. მადლობა დიდი. Особаше ჩვენს მაყურებელს და მსმენელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. სტუმრად ყავდა საერთაშორისო გამჭოლობა საქართველოს რეგიონული ოფისების მენეჯერი და მედია ექსპერტი ზვიად კორიძე. საუბრობდით გამჭოლობაზე, გამჭოლობის შესახებ ჩაგდებულ კანონზე, ასევე მედია გარემოზე საქართველოში და ზოგადად იმ გამოწვევებზე, რაც ქვეყანაში და რეგიონში დღეს არსებობს. მადლობა კიდევ ერთხელ საინტერესო საუბრისთვის. მადლობა.